ტილა, სიცივე, მშვიდობის. მოbrunდა ზამთარი. ახლა ეს ტრამპისტების ის მაინტერესებს რა. აი დიდი პოლიტიკოსი რო გონიათ რა. აი სად დაენძრა იცი? პუტინს და რუსეთს რომ ენდობა და რომ ფიქრობს, რომ თუ ფიქრობს საერთოდ, რომ გააცურებს რაღაცას, გადაათამაშ, გადმოათამაშ. აი მანდ გამოჩნდა რა ის პოლიტიკოსი ეგ არის რა. პუტინიც და რუსეთიც სანამ არ გაისრისება როგორც მატლი, სანამ რუსეთი ისე არ დაიშლება, რომ მარტო ლენინგრადი და მოსკოვი დარჩეს, არ იღირსება მშვიდობა პლანეტას. აი ესე იქნება რა. მოგიტყანთ რიჟა მიმინო ბლյად. კიდევ ერთხელ გამარჯობა. მოკლედ. ნუ ესენი ხო ყავს ეხლა არალეგიტიმური და ცრუ და ტრუხა და სიაფანტი მოკლედ რა. ეხლა კიდე შემდეგი. აი ადგილობრივ არჩევნებში რომელი ოპოზიციური პარტიაც მიიღებს მონაწილეობას, თქვენც მანდ ხართ. თქვენც გატრუხდებით ეგრევე. ასე რომ არჩევანი თქვენზეა. მიიღე მონაწილეობა ქოცების არჩევანში და გახდი ტრუხა. ასე იქნება. რა არჩევნები, რის ადგილობრივი არჩევნები, რის გამგეობები რა. აი! ნებისმიერ შემთხვევაში, რომელი პარტიაც მიიღებს მონაწილეობას, მოღალატეა ისიც. აბა კათ.